როცა თვითმფრინავი ჩემს მშობლიურ ქალაქ თბილისში ეშვება, ჩანთაში პასპორტის ძებნას ვიწყებ. ეს დოკუმენტი ჩემი თავისუფლების გარანტიაა. საზღვრის გადაკვეთისას პასპორტს ამოწმებენ. დღეს ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. აქ 20 წლის წინ მომხდარი თვითმფრინავის გადაცების მცდელობის შესახებ არაფერი ვიცი. ვცდილობ გავიხსენო რაიმე კონკრეტული ამ ამბის შესახებ. ბავშვობის ბუნდოვან მოგონებებში მხოლოდ ლურჯ ფერს პოულობ. ახალი ამბების დიქტორი ამ ლურჯი ფონის წინ იჯდა და მკაცრი ხმით სასტიკ ბანდიტებზე საუბრობდა. მილიონობით სხვა ახალგაზრდის მსგავსად ისინიც ეუფლებოდნენ სპეციალობას, სწავლობდნენ მუსიკას და უცხო ენებს, მხატვრობას და ლიტერატურას, სამსახიობო ოსტატობას თუ საექიმო ხელოვნებას. ეს იყო 1983 წლის 18 ნოემბერს. თბილისის აეროპორტში ერთმანეთს 7 ახალგაზრდა შეხვდა. 6 ბიჭი და 1 გოგო. მათ ჩემსავით თვითმფრინავის ბილეთი ედოთ ჯიბეში. ფრენა შავი ზღვის მიმართულებით 15 საათსა და 40 წუთზე იწყებოდა. შავი ყუთის ჩანაწერი გაფრენის სამსადის გვამცნობს. აეროფლოტის სამგზავრო თვითმფრინავის 68-23 მაშინ ბათუმში უნდა გაფრენილიყო. თბილისის აეროპორტში 7 კაციანმა ჯგუფმა მოახერხა თვითმფრინავში იარაღის შეტანა. მათი მიზანი სოციალისტური საქართველოდან დასავლეთში გაქცევა იყო. ისინი ბათუმში დაშვებამდე თვითმფრინავის უახლოეს კაპიტალისტურ ქვეყანაში, თურქეთში გატაცებას გეგმავდნენ. გამტაცებლები მეტწილად განთქმული ოჯახების შვილები იყვნენ. მათ შორის 22 წლის გეგა კობახიძე და 19 წლის თინა ფეთვიაშვილი. ერთი დღით ადრე გეგამ და თინამ იქორწინეს. სასაცილო და მხიარული იყო გეგა და მირეკა და შემაცოდა თავი, რომ ვიღაცა ხეიბარი არის და ავანტყოფი არის და მე თქვა რომ მინდა შენთან შეხვედრავ და მე არ მინდოდა რა თქმა უნდა უარი უთხარი და ცას თქვა რომ კარგიო შენ მე მაინც წავალო ეკო და შენ თუ არ მოხვალო ჩემ გულს მოკლავთ რაღაც მოკეთ ძალიან ესეთი ტრაგიკული რაღაცნაირი ხმით ესეთი რაღაცა თქვა და ну რა თქმა უნდა მე რო ვნახე ვინ იყო და რა იყო ხარ საერთოდ ახლოს არ იყო ესეთი ნამდვილად გამაშაღი რა უბრალოდ და გეგა კობახიძე ცნობილ ქართველ ხელოვანთა ოჯახში გაიზარდა. მამა მიშა კობახიძე კინორეჟისორია. დედა ნათელა მაჭავარიანი თეატრის მსახიობი. გეგა თეატრალურ ინსტიტუტში სწავლობდა. მისი მეუღლე თინა სამხატვრო აკადემიაში. გეგა პატარაობიდანვე მრავალ ქართულ ფილმში მონაწილეობდა. ეს ფილმები კარგად მახსოვს. მათ ხშირად აჩვენებდა საქართველოს ტელევიზია. შენ მე მომატყუე. საიდან იცი რომ მოგატყუე? იცი საიდან? როცა მე ორ ჭამდი. შენ ხმა არ მოიღე. შენ რატომ ჭამდი ორს? ჩვენ ხომ დავთქვი თითო მარცვალზე მეტი არ შეგვეჭამა. მიყვარს, გაიგეთ მიყვარს. გეგა ჩემ ბავშვობის ძალიან ახლო მეგობარია, იმ თვალსაზრისით, რომ სკოლაში ერთ კლასში ვიყავით და მე რა ყოველდღე ხდებოდით ფაქტიურად. აი იშვიათად რომ დღე
ძალიან ის მქონდა ერთიანი როგორ გითხრათ თამაში თუ შეიძლება ითქვას ესე აწყობილი კარგად ორივე წვილად კარგად თამაში ეს თაობა ვიყავით, რომელსაც თქვა მაგალითად ის შეგვეძლო, რომ ნაყინის საჭმელად მოსკოვში გადაფრენილიყავით და საღამოს უკან ჩამოფრენილიყავით. ამიტომაც უკან რო იყურები და თუ შენ ცდილობ რომ დააფიქსირო შენი ყოველდღიური ცხოვრება და რაღაცა როგორ გითხრა რა აი მაქსიმუმი როგორ უნდა ამოგეღო, ხო? იმისაც რომ გართობილიყავი რაღაცნაირად თავი ცოცხლად გეგრძნო, ნუ ამას ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით. ყველაფერს. აი იმ ოთახში სადაც გეგა იყო იქ ამერიკის დროშა იყო დახატული რეიგანის სურათები ქონდა ხო ლექსები იყო ამ კედლებზე და აი საუბარი ვთქვათ იმისა რომელსაც ყველა ლაპარაკობდა რომ ეს რა საშინელ ქვეყანაში ცხოვრობდა რა საშინელი რეჟიმია ნუ ხო ცოტა თუ რაღაც ჭკუა გიჭრის რაღაცას აზროვნებ რაღაცას კითხულობ რაღაცას უყურებ იგივე ინფორმაციას რაღაცა გესმის ამას ის უკნეს ეს ამას ისა ნუ რა თქმა უნდა ისიც ამბობდა ხოლმე რომ რა საშინელ ქვეყანაში ცხოვრობდე და რა საშინელ ქვეყანაში მაგრამ ის რა ახლა წავიდე და მე სხვა ქვეყანაში ვიცხოვრო და რაღაცა ასეთი ის ყოველ შემთხვევაში ჩემთან არ გამოუხადა 80-იან წლებში მსოფლიო ცივ ომში იყო ჩაბმული. საბჭოთა კავშირის ჩარაზული საზღვრების, რკინის ფარდის მიღმა დიქტატურა მმართველობდა. კაპიტალისტურ ქვეყნებში გამგზავრება მაშინ საბჭოთა მოქალაქეებისათვის მხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში იყო შესაძლებელი. დღეს ქალაქის შენობებზე შემორჩენილი ცარიელი ადგილები იმ დროს მახსენებს, როცა თბილისი ლენინის პორტრეტებით და ძეგლებით იყო მორთული. ჩემი თაობა ამ ვიზუალური პროპაგანდით გაიზარდა. კადრებით, რომლებიც სოციალიზმის გამარჯვებას გვამცნობდნენ. მაშინ მოსკოვში კრემლის მმართველობა ლეონიდ ბრეჟნევის გარდაცვალების შემდეგ იური ანდროპოვმა გადაიბარა. საქართველოში რესპუბლიკის ხელმძღვანელი კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ედუარდ შევარდნაძე იყო. შენი მდგომარეობა მაშინ ძალიან სერიოზული იყო. გარღვევის სურვილით, აი ამ თვალსაზრისით, გარღვევის სურვილის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი იყო აი ეს ბოლო რაღაც პრესი საბჭოთა გესმის და უფრო ჩნდება გარღვევის სურვილი, როცა ეს ძლიერი პრესი აგონიაში ირყევა უკვე გესმის და აი მეტი სტიმული გაქვს, რომ არის შანსი რომ გაარღვევო გესმის, გახვიდე. წასვლის სურვილზე ჩვენ ყველანი ლაპარაკობდით. შეუძლებელი იყო პრინციპში მაგაზე რომ არ გესაუბრო. ეს საუბარი არა მარტო გეგასთან, არამედ ჩვენ ერთმანეთში მუდმივად ქონდა. და ესეც მოდი ჩავთვალოთ ისე რომ რაღაცა ისეთი ოცნების დონეზე იყო რა ბიჭო ავსტრალიაში ჩამაგდო, ეგე შტატებში ახლა გამატარა სამი. თქვათ აი ლონდონი რა იქნებოდა? კარგი იქნებოდა იქ რომ მაგრამ როგორ? Идёшь по улице один, идёшь кому-то из друзей, заходишь в гости без причин и просишь свежих новостей. Просто хочешь ты знать, где и что происходит. Просто хочешь ты знать, где и что происходит. მეგობრები საბჭოთა კავშირიდან გაქცევის სხვადასხვა მეთოდებზე ფიქრობდნენ. ბალტიისპირეთის ქვეყნებში დათო მიქაბერიძე და სოსო წერეთელი ცდილობდნენ გაერკვიათ საზღვაო გზით საბჭოთა საზღვრის გადაკვეთის შესაძლებლობა. სუკის ყურადღება სწორედ მაშინ მიიქციეს. თბილისში გაჩნდა ეჭვი, რომ სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის თანამშრომლები მათ უკვე თვალყურს ადევნებდნენ. მეგობრებმა ახალი გეგმის შემუშავება დაიწყეს. გაჩნდა თვითმფრინავის გადაცევის იდეა. ეს გეგმა მათ მართლმადიდებელ მოძღვარ მამა თეოდორეს გაუზიარეს. მამა მიცოდა ეს ყველაფერი მეტ-მეტეს ქორწილი, იმიტომ რომ ქორწილი იყო დათქმული, რომ უნდა ყოფილიყო ქორწილი და აი ამ ქორწილის ეგიდით უნდა მომხდარიყო ეს ყველაფერი და მამას უთქვია თავის დროზე, რომ ამას ყველაფერს მოხდება საშინელი სისხლის ღრმა მოყვება ამას ყველაფერს. და
თქვენ კი არა, მთელი ის რო იყოსო, არ დაინდობენო რა, ყველას ამოწყვიტავენო, ოღონდ აქედან საბჭოთა კავშირიდან, იქ რაღაც არ გავიდეს, ეს პროტესტის ფორმა თუ პროტესტის აქცია, ხო? ისე გამაცნეს, როგორც თავისი მეგობარი, რა თქმა უნდა, მაგრამ რო გითხრა, რომ გავლენა ქონდა თემურს მაგაძე, შეიძლება როდისმე ადრე ქონია, მაგრამ იმ პერიოდში უკვე აღარ იყო ესე და ახლა მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში არ ვიცი შეიძლება ამის თქვა თუ არა, მაგრამ მახსოვს დასცინოდნენ კიდევაც ბოლოს იცი რომ რაღაცა გიჟი არისო რაღაცა ხო და ამიტომ სერიოზულად აღარ აღიქვავდნენ და არც აპირებდნენ თემურისთან ნამდვილად არანაირი ამ გეგმების გაზიარებას. რაღაცნაირად ეს აქცია მზადდებოდა. აქედან გამომდინარე ამ აქციაზე ამ ჯგუფის წევრები საერთოდ არათუ თავის უახლოეს, საერთოდ არავისთან, არც თავის მეგობრებთან, არც თავის მშობლებთან, უახლოეს ადამიანებთან ამის შესახებ არ საუბრობდნენ. ეს იცოდა მხოლოდ და მხოლოდ აი ჯგუფის იმ ნაწილმა, ვინც აი მერე თვითმფრინავი წაიყვანეს. თვითმფრინავის გადაცებამდე ერთი დღით ადრე გეგა კვაბახიძემ და თინა ფეტვიაშვილმა იქორწინეს. ბათუმში გაფრენა საქორწილო მოგზაურობად იქნა გასაღებული. ქორწილში მყოფი სტუმრებიდან არავის გასჩენია ეჭვი, რომ ეს მოგზაურობა საბჭოთა კავშირიდან გარღვევის მცდელობა გახდებოდა. უცნაური იყო, იმიტომ რომ მე რაღაც ყოველ შემთხვევაში რაღაც უფრო პოზიტიური ის მქონდა რა დამოკიდებულება მაგ დროს რომ რაღაც ქორწილია და სიყვარულია და ახალი რაღაც იწყება და ამ დროს რაღაც დაიწყო უფრო ესეთი რა უფრო სერიოზული და საშიში წინათ გრძნობა იყო ალბათ ეს რომელსაც მე ეხლა ვაცნობიერებ. ჩემი საშინელი ნერვიული მდგომარეობა ქორწილის დროს. ბოლოს და ბოლოს ახლა რა თქმა უნდა შვილს რომ ათხოვებ ან შვილს რო ცოლი მოყავს, ნერვიულობ მithumetes როცა ქორწილია იქ რაღაც, ხო უნდა გითხრა ერთი რამ კიდე ძალიან არ უნდა და გეგას ქორწილი. იყო სუფრა, იყო ბევრი ხალხი, იყო ცეკვა, იყო ხიარულება და ორი დღის შემდეგ უცებედად ვიგებთ ესეთ ამბავს, რომ გეგამ და კიდე გაუგებარმა ხალხმა მაშინ არაფერი არ ვიცოდით, ჯერ კიდევ რა მოხდა, როგორ მოხდა, გაიტაცეს თვითმფრინავი. თვითმფრინავი შავი ზღვის მიმართულებით 15 საათსა და 40 წუთზე დაიძრა. გაფრენიდან რამდენიმე წუთის შემდეგ პილოტებმა თვითმფრინავი თბილისისაკენ მოაბრუნეს. დღემდე გაურკვეველია, ვისი ბრძანებით მოხდა კურსის შეცვლა. შავი ყუთის ჩანაწერში ბათუმში არასასურველი მეტეოპირობების შესახებ არაფერია ნათქვამი. კურსის ცვლილება სამგზავრო სალონში ვერავინ შეამჩნია. ამ მომენტისთვის გამტაცებლებმა იარაღის მუქარით პილოტებისაგან თვითმფრინავის თურქეთში გაფრენა მოითხოვეს. ჰაერში გამტაცებლებსა და პილოტებს შორის სროლა ატყდა. ეკიპაჟის წევრები შეიარაღებულები აღმოჩნდნენ. სროლის შედეგად ორი გამტაცებელი და ეკიპაჟის ორი წევრი დაიჭრა. ერთი გამტაცებელი დაიღუპა. პილოტებმა მოახერხეს კაბინის კარების ჩაკეტვა. გამტაცებლები სამგზავრო სალონში განაგრძობდნენ მგზავრების დაშინებას. ბოლომდე მე პირადად არ მიგრძნია შიში გარდა იმ მომენტისა, როდესაც უკვე გავედით სახლიდან. მაშინ დამეწყო რაღაც აიღო ძალიან უცნაური რომ და რატომღაც მე გაირკვა რომ ყველას რაღაცა ბოჭავდა, რაღაცა აკავებდა ყველას და მაინც რაღაცა ძალას მივყავდით, იცი ამ თვითმფრინავისკენ. ერთმანეთის წამხედურობით აღარ უნდათ გაჩერება, მაგრამ ბოლო დღეს უყელა მოვიდა. ბოლო დღეს უყელა ეძებდა მამას, იმიტომ რომ იცოდნენ რომ მამა რეალურად ამათ გააჩერებდა. ეს მომენტი თან უნდათ ამის გაკეთება. თან ერთმანეთის ხათრით თუ ჯიბრი, ხო, აი იმით ვეღარ იხევდნენ უკან. თან იცოდნენ რომ მამა ამის გამჩერებელი იყო რა ამის ყველაფრის. როცა გეგა და ესენი გავიდნენ
სახლიდან რაღაც 15 თუ 10 წუთში ნუ აღარ მახსოვს ზუსტად იქიდან ქუჩის მხრიდან კაკუნი გაისმა ფანჯარაზე და მე გავიხედე ვხედავ დგას ეს მე ვიცნობდი და ამიტომ თქვათ არ და ისო წავიდნენ ვერც ის მოვედი იმის აზრზე რომ რატო მოვიდა რატო იკითხა რატო უნდა ეკითხა კი რა რატო უნდა ეკითხა იმიტომ რომ ეხლა ჩემ შულთან მე არ ვიცოდი მაგას თუ რაიმე ურთიერთობა ქონდა თვითმფრინავმა თბილისში დაშვება დაიწყო გამტაცებლებს ჯერ კიდევ სჯერათ რომ ისინი თურქეთში მიფრინავენ აეროპორტში სამხედრო ძალების სრული მობილიზაციაა თბილისის აეროპორტში რომ დაჟებებრავენ, მარტო მაშინ მივხვდით, რომ უკან დავუბრუნდით. და მე უკვე გამოძიების დროს დავიკითხე მე რომ ესეთი ყოფილა თურმე ისედაც მოbrunებული ყოფილა თვითმფრინავი. და ეს ვერავინ ვერ იგრძნო. დათო მიქაბერიძემ, როცა შეიტყო რომ თვითმფრინავი ისევ თბილისში დაფრინდა, თავი მოიკლა. გია ტაბიძე პილოტებთან ატეხილის როლის დროს დაიღუპა. ძიმედ დაჭრილი სოსო წერეთელი საავადმყოფოში გარდაიცვალა. თვითმფრინავი დაშვებული არ იყო თბილისის აეროპორტში, რომ 20 წუთის განმავლობაში საჯარისო ფორმირებები მერვე პოლკის ავტომატების ჯერით სხრილავდა თვითმფრინავს. იმიტომ რომ აეცილებინათ თვითმფრინავის ცაში ხელმეორედ გაფრენის საშუალება. ჯერ რა თქმა უნდა ვერც მივხვდი რა ხდებოდა, იმიტომ რომ აი ნამდვილად რაღაც თითქოს დაფრინავდნენ ეს ტყვიები ჰაერში, რაღაც ეს ძალიან წვიმასავით წამოვიდა და გაუგებარი იყო რა ხდებოდა. და ნუ მე დავინახეთ კიდევაც ეს გარშემო ალყაში ვიყავით და ანუ მაგ დროს ბევრი მგზავრი დაიჭრა, მათ შორის გეგაც დაიჭრა. დაახლოებით ეს 8 საათი იქნებოდა. რეკავს ტელეფონი ვიღებ ყურმს და მეუბნებიან რომ იცით რა ძალიან გთხოვთ რომ მოგბრძანდეთ აეროპორტში. და მე რო ვკითხე რომ რა შემეთქი საქმე რა ხდება მეთქი რატომ ესა და არა ვიცითო რაღაცო აქო რაღაც მოხდაო ისეთი ისაო და თქვენი შვილიცო და ძალიან გთხოვთ რომ მოგბრძანდით. რომ მივედი ვიმბრძანდებითო მკითხეს და მივთხარ რა ასე დამიბარეს თქო და ხო მოგბრძანდითო რომ მოგბრძანდი შეგვიყვანეს გავიყვანეს მეორე საფრთხეზე და ხედავ მთელი მთავრობაა იქ. აი ამ დროს გავიგონე სხვათა შორის იმის შევარდნაძის ხმა რომ ვინ გასცა სროლის ბრძანება. არ ვიცი მე იქ რა იყო რა მოხდა როგორც მე გამოირკვა რომ ეს იყო მერვე პოლკი მაშინ ასე ეძახოდნენ გამოიძახაო ინაურმა და იმათმა ატეხეს გარედან სროლა სიბნელე იყო თვითმფრინავში და უცებ თითქოს მიწიდან ამოხტა ვიღაცა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ჩემს წინ უცებ ამოვიდა კაცი ძალიან დიდი იყო რაღაც ძალიან შოკში ჩავარდი იმიტომ რომ ძალიან მოულოდნელი იყო მართლა ძალიან რაღაც ფანტასტიკა იყო წითელი შუქი ქონდა თვალებთან არ მახსოვს სათვალე ეკეთათ თუ რაღაც სპეციალური და მე მკითხა რომ შენო მგზავრი ხარო და მე ვთხარი კი მეთქი მაგრამ მე გამოთვალეს მაინც რომ მე არ ვიყავი მგზავრი და პირველი მე ჩამომსვეს თვითმფრინავიდან ესე
პრინციპში ჩამომაგდეს, იმიტომ რომ არც ტრაპი იყო, არაფერი. დასაფრენძოლზე სამხედროებმა თვითმფრინავი გარედან გაუფრთხილებლად დაცხრილეს. შემდეგ გაიმართა რამდენიმე საათიანი მოლაპარაკება გამტაცებლებთან. საბოლოოდ რუსეთიდან მოვლენილმა სპეცდანიშნულების რაზმმა თვითმფრინავზე შტურმი განახორციელა. გამტაცებლები სულ რამდენიმე წუთში იქნენ დაკავებულნი. თავიდან ეს ამბავი ფართო საზოგადოებისათვის გასაიდუმლოებული იყო. გამტაცებელთა ოჯახებიც კი მხოლოდ მცირე ინფორმაციას ფლობდნენ. მოგვიანებით სუკმა მამა თეოდორე დააკავა. ანტიკომუნისტური ლიტერატურის შენახვის საბაბით. ის რომ ამას დაიჭერდნენ, მიუხედავად იმისა, რომ თვითმფრინავში არ იჯდა, მიუხედავად იმისა, რომ 6 თვე ამ ბიჭებთან რეალური კონტაქტი არ ქონია, აი კანტი-კუნტი კონტაქტი ქონდა, ანუ ხან ერთი მოდიოდა, ხან მეორე მოდიოდა, მაგრამ ეს არ იყო ახლა ესეთ ხასიათი, როგორცაც ადრე ატარებდა. ეს ყველა ერთად მოდიოდნენ, იყო რაღაც საუბრები, ეს ანტისაბჭოთა საუბრები ძირითადად. ხო, ეს უკვე აღარ იყო ეს მომენტი, იცი. და მე რო გადიოდა თვალი ჩამიკრა ესე და ესეთი ნიშანი ქონდა. ეს ნიშნავს სადღაც იპოვა one way. ისე ამაღაც წავიდა, რომ ისინიც ვერ გაუპეტეს, რომ აი ხელები ესე დაიდიან, ხელმორკილები დაგადოთ ამ რაღაცა და ესე წავიდა. აი იყო. იმის მერე აღარ მინახავს. მაშინდელი პრესა მხოლოდ ეკიპაჟის წევრების, ბორტგამცილებლის და 2 პილოტის სიკვდილს იუწყებოდა. ნეკროლოგში ეწერა: ისინი თავიანთი სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას დაიღუპნენ. გატაცების მცდელობა ნახსენები არ იყო და არც ის, რომ თვითმფრინავის გარედან დაცხრილვის შედეგად 2 მგზავრი დაიღუპა. ეკიპაჟის წევრები სახელმწიფოს ხარჯით დაკრძალეს. მათ სიკვდილის შემდეგ საბჭოთა კავშირის გმირობა მიენიჭათ. დაკრძალვა სახლობლებთან და თანამშრომლებთან ერთად საქართველოს მაშინდელი მთავრობაც დაესწრო. თუმცა ამ დაკრძალვის კადრები მხოლოდ 9 თვის შემდეგ აჩვენეს ტელევიზიით. და ეს რა გველოდებოდა საერთოდ სადავართ რატო ვართ მანდ გუშინ სულ სხვა გამიყავით და უცებ აღმოჩნდით ესეთ კოშმარში რომელიც ძალიან ძნელი დასაჯერებელი იყო, მაგრამ რეალობა იყო და აი რაღაც საშინელი გამოუვალი მდგომარეობა იყო, რომ ვერაფერს ვერ უშველიდი, რა ვიცი, მოგეთ იცი რა ძალიან ძნელია რა, როდესაც შენი მეგობრები არიან, შენი ახლობლები არიან და უცებად ლაპარაკობენ რომ აჩიპენცი, ბანდიტი, ტერორისტი, ამ ყველაფრის ერთმანეთთან დაკავშირება ხო საკმაოდ რთულია. ძალიან ძნელია რომ გეგა დაუკავშირო, კონკრეტულად გეგაზე ვსაუბრობ, თქვა მაგალითად ტერორისტს და საერთოდ თან ტერორისტის ესე იგი იმ სახეს როგორაც იმ დროს შეგეძლო წარმოგედგინო. პირველ დღეს ვარყავი რაღაცეები, მოკეთ არაფერი არ ვიცოდი და რაღაცა, მაგრამ მეორე დღეს ყველაფერი გამოვთქვი რომ რაღაც, მოკეთ რაც ვიცოდი ყველაფერი ფაქტიურად. არ მქონდა გამბედაობა, აზრიც არ მქონდა, იცი, იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუგებარი იყო ვინ რას იძახდა და აბსოლუტურად არ ვიყავით იმისთვის მომზადებული, რომ რაღაცა გეგმა ქონოდა, რომ აი ვთქვათ და არ გამოვიდეს რამე და აი რა ვქონათ მე, გაიგე, ეს მეორე ვარიანტი არ მქონდა საერთოდ. ეს ტიპი ვინც იმას მიშვებოდა, ის დამკითხა რა. საკმაოდ ისეთი იყო. საკმაოდ ერუდირებული, ასე ვთქვათ.
მეგობარი იყო და ამხანაკი. ხოდა ნუ რაღაც უფრო ისეთი რაღაცები აინტერესებდა თან რაღაც დეტალი რელიგიასთან დაკავშირებით და ვკითხულობდით თუ არა ბიბლიას და რაღაც აი სიგიჟე იყო, მაგრამ ნუ ფაქტია რომ 5 საათი იქ ვიჯექი და ეს ტიპი რაღაცას იმ თავს მანქანაზე ბეჭდავდა. ერთმა ისეთი ჭკვიანური შეკითხვა მომცა რომ ბავშვობაშიო უყვარდაო თოფით და იმით თამაშიო და მე ვთხარი რომელი ბავშვია და თანაც ბიჭი რომელიც არ თამაშობს თოფებით, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ მაინდა-მაინც არ იყო ამით მეთქი დაკავებული, უფრო იყო აი რაღაც სპექტაკლებს დგავდა, ყავდა თავისი მსახიობები მეზობელი და აი ამ სპექტაკლებს დგავდა სახლში და ჩვენ ვიყავით მისი მაყურებელი და უფრო ამით იყო მე ვთხარი დაკავებული და ისე თოფით ჭერი ახლა ველოსიპედით ვსტარა და 1983 წელს რეჟისორი თენგიზ აბულაძე თავის ყველაზე ცნობილ ფილმს მონანიებას იღებდა. ეს იყო პირველი საბჭოთა ფილმი, რომელიც სტალინისტურ რეპრესიებს გაემიჯნა. ამ ფილმში გეგა კობახიძე ერთ-ერთ მთავარ როლს თამაშობდა. გადაღება ჯერ კიდევ არ იყო დამთავრებული, როცა გეგამ გაქცევა სცადა. სუკმა კონფისკაცია გაუკეთა ფილმის მასალას და გაანადგურა სცენები გეგას მონაწილეობით. ცენზურას მხოლოდ ფირის 1/5 გადაურჩა. მოგვიანებით ეს სცენები მსახიობ მერაბ ნინიძის მონაწილეობით გადაიღეს. მხატვრულ ფილმს მონანიება 80-იანი წლების ბოლოს მსოფლიო წარმატება ხვდა წილად. გეგა ძალიან გამხდარი იყო, რაღაც არანორმალურად გამხდარი იმდენად რომ შარბანიც რამდენი ადგებოდა საპასუხოდ, იმდენი ეს ვიწერდა ეს მოჩალოს და რომ ტიროდი მე როცა უყურებ სუიქნა ხას მიქნებდა მე მეხვეწებოდა ნუ ტირი ხარო რა გეხვეწები ტირი ხარო მახსოვს რომ გეგა მაწყნარებდა რომ ნუ გეშინია ყველაფერი კარგად იქნება და თვითონ იყო ამ დროს ძალიან გაფიქრებული და შეშინებული ისევე ალბათ როგორც ყველა ჩვენთაგანი მაგრამ ნუ აი შემდგომ დღეებში უფრო რაღაც დავწყნარდით იმდენად რამდენადაც ეს პირველი შეხვედრა სასამართლოსთან იყო ძალიან ისეთი საშინელი და არ ვიცოდით რა გველოდებოდა და რა არის საერთოდ ეს დარბაზი იყო გაჭედილი, მაგრამ ეს ხალხი იყვნენ უშიშროების თანამშრომლები, ზოგი ფორმიანი და ზოგი უფორმო. ანუ იქ ჩვენი მხრიდან იყო მარტო 8 კაცი, დედა და მამა 4 მსჯავრდებულის, მე არ დამიშვეს. 9 თვის შემდეგ სასამართლო დარბაზში გამტაცებლებმა ისევ ნახეს ერთმანეთი. ბრალდებულთა სკამზე ისხდნენ თინა ფეტვიაშვილი და გეგა კობახიძე, ძმები პაატა და კახა ივერიელები და ასევე მოძღვარი მამა თეოდორე, თეიმურაზ ჩიხლაძე. საზოგადოებაში ასეთი პოლიტიკური მნიშვნელობის შემთხვევა ბოლომდე ვერ მიიჩქმალებოდა და საბჭოთა ტელევიზია პროცესის ცენზირებულ კადრებს გადმოსცემდა. ახალ ამბებში გამტაცებლებს ბანდიტებად მოიხსენიებდნენ. გარღვევის ეს მცდელობა სამაგალითოდ უნდა დასჯილიყო. გაიმართა იდეოლოგიური საჩვენებელი პროცესი. მეთაურის როლი სასამართლომ მამა თეოდორეს დააკისრა. ხო, ჩვენ გვამხნევებდა ძალიან და თვითონაც იცი რა როლი ქონდა, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ესე იგი აქტიურად თავს აბრალებდა ყველაფერს, თავის თავზე იღებდა ყველაფერს და ისე რომ რაღაც მომენტში შევეჩვიეთ კიდევაც იცი უკვე რეაქცია აღარ ქონდა იმიტომ რომ ნუ თავიდან რა თქმა უნდა შოკირებულები ვიყავით მაგრამ მე იცი ესე იგი არ გაუთავებლად სულ ყველაფერს იბრალებდა ყველაფერს და საქმეში ესე იგი რა თქმა იმას
ხია პუმარა. ოღონდ არანამდვილი, არამედ სატავაში. იყო მარტივი გათვლა. მე თვითფრინავში ისედაც არ ვიჯექი, მე თუ რამეს დავიბრალებ, ამათ მე დანაშაულს შეუმსუბუქებ და მუხლს მოვაკლებ, ანუ სასჯელის ზომას გაუნახევრებ, მე უკეთეს შემთხვევაში მომიმატებენ სასჯელის ზომას, მე ვიჯდები 5 წელი იქნება 6 თუ 10, სამაგიეროდ ამათ დავიხსნი სიკვდილისგან. აი ესეთი გათვლა იყო. და აქედან გამომდინარე მე რა საქმიდანაც ნახავ, რომ იცოდა, არ იცოდა, ეკითხებოდა, არ ეკითხებოდა, ყველაფერს იღებდა თავის თავზე. იქ კიდევ ესე იგი პირისტრალკა მიდიოდა, ასე ვთქვათ, პილოტებს, ნუ სროლის ხმები ისმოდა და ამ დროს მე ვტაცე ხელი იმის თმებში. და გავაჩერე, ესე იგი მოვკიდე ხელი, მან დაიყვირა У меня говорит нет оружия, რამდენჯერმე მითხრა. მე მაინც იცი, მაინც ეგოისტი ადამიანები, მით უმეტეს დედა სულ იმას ფიქრობდი, რომ აი რომ მიდიოდა, სად მტოვებდა მე კაცო, როგორ მტოვებდა ესე, ნუ ერთი დედაშვილი ვიყავით, ხო? და იქ სასამართლოზე რო ამბობდა, რომ დედა ჩემი და მოსამართლე მუთხრა კაცო, რა არის ამ სულ დედა შენს ახსენებო და ამბობო რომ დედა ჩემი და ესე რომ მიდიოდი ამ დედაში, ვინ გითხრათო მეო, იქ რო წავიდოდი და მოვეწყებოდი დედა ჩემსაცო, მეო გამოვიძახებდი და წავიყვანდიო თან. მაგრამ შეიძლება იყო რაღაცა ხოთა რა. 9-ში უკვე დიახ, სულსო თქვა რომ იარავი ამოღებული მაქვს, მაგრამ ვერ ვისვრიცო ბეთანიაშიო. მე მგონა რამდენადაც უცნაურად არ უნდა ჟღერდეს მიხაროდა ყოველი შემდეგი დღე რომ სასამართლოზე წავსულიყავი მერე უკვე როდესაც შევეჩვია ამ პირველ უხერხულობას და იმიტომ რომ მიხაროდა ბიჭების ნახვა და მე მკითხეს რომ თქვენ იცოდითო რომ ფერძიმეთ იყო და მე ვთხარი ხა მე ეს ხო არ შეეკითხე ხა ფერძიმეთ ახარ ყარ დაუწყებ მაგრამ ისე მეთქი ნუ რაღაც ვატყობდი რომ ვერ იყო მეთქი ისე რაც ფერძიმე კალს ჩვევია და ის არის თქო და დაახლოებითო რა ნუ მე ვთხარი ალბათ რაღაც დაახლოებით ესე 3 თვის ფერძიმე იყო მეთქი ალბათ ჩემგან რომ გავიდნენ საქმეშიც არის ციხეში თინა პეტიაშვილს აბორტი გაუკეთეს. არც მას და არც სხვა გამტაცებლებს ადვოკატების არჩევის უფლება არ ჰქონიათ. გზავრების манипуლირებული ჩვენებები გამტაცებლების დაცვას უფრო ართულებდა. ძალიან მაინდა-მაინც არ ამწყენიათ. კი მეწყინა როგორც სასამართლოს დროს ესეთი მომენტები იყო, სადაც ჩემი ადვოკატი უნდა ჩარეულიყო და ეთქვა რაღაცა ჩემს სასარგებლოდ და ნუ ეს წყალის უჩუმად იჯდა. ხო მე დედა ჩემმა ატეხა ძალიან ისეთი სკანდალი იქ სასამართლოზე დამიხვირა რომ ეხლავე უარი თქვი ადვოკატს თორე თავს მოვიკლავო და კი მესმოდა რომ დაუშვათ რაღაცები გამოტოვა მაგრამ იმდენად დამნაშავედ გრძნობდი თავს რომ პრეტენზია არ მქონდა რომ რაღაც ხელმდი ჩარეული იყო ეს ქალი და რაღაცა და ხო და რაც მომერიდა დედა ჩემმა ესეთი სკანდალი რომ მოაწყო და ბოდიშიც კი მოუხადე ამ ქალს. პატამ როგორ უთხრა, ესე იგი, გამოაცხადა რომ არავინ არ პატამ გამოაცხადა რომ არავინ არ გახვიდეთო ტუალეტშიო? ესა არ ვიცი, რომ არ უშვებენ ისე. ესე იგი მე თქვენ ადასტურებთ იმას რომ მე იმ ქალს აი ბავშვი ვისაც ხანდა რომ დავემუქრე, მოგიკლავ ბავშვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ბავშვი რომ დაემუქრენ, ეს კი ვიცი, მაგრამ კონკრეტულად რომ არის ბავშვი. აი რუსიაში. არ გადახდე, რუსიაშინაც დამემუქრე. ასე მემუქრებოდი რომ შენ პატარა ბავშვო დაუკლავთო სის და გალევინებს თქვენო ხორცს შევჭამ ჩვენო და გაყურებინებ თქვენ. Чем вы можете искупить вину перед дочерьми Шарпатняна, перед его внуками? У вас было все. Что вам там нужно было? Как вы сейчас относитесь к Западу? Сейчас вы еще уверены в его превосходстве перед советской системой, где вы учились? И чем вы можете ответить? დებოდა თვითმფრინავი. რო დაждდა თვითმფრინავი გაჩერებულიც არ იყო თვითმფრინავი. ხო მიგორავს თვითმფრინავი ამ ტრასაზე არა? ისეთი საშინელი სროლა იყო. ნუ უკვე
ვიფიქრეთ, რომ ფეთქნებით არ რაღაცა ხდება საშინელება. ეს მერე გავარკვიეთ, ეს სროლა იყო გარედან. ჩემი მეუღლე რომ გამოიძახეს იქ თვითფრინავი რომ იყო, მიგიდა რომ დააჯინეს, სადიჯექიო. ხო? აი ოდნავ რომ გადახრილი არ ყოფილიყო, პირდაპირ რომ გაზომეს. ტყვია ხო? პირდაპირ უწევდა გულში. თვითონ მე სადაც ვიჯექი, სადაც გამოძიების პერიოდში ნახე ის ადგილი, იმ ადგილას სადაც მე ვიჯექი 5 ტყვია იყო გამოვლილი ავტომატის ტყვიები. ამასობაში ხამბინ რეკავდა და მეუბნებოდა რომ აი გეგას არაფერი ესეთი დიდი დანაშაული არ აქვს სისხლში არ აქვს ხელი გასფრილი და ალბათ გეგას 10 წელს 8 წელს ნუ რაღაცებს შეწარული ეს სწრაფად მოხდა რომ 1 აგვისტოს დაწყებული სასამართლო 13-ში დამთავრდა თან პარასკევი დღე იყო იცი პარასკევ დღეს დამთავრეს და ორშაბათს უკვე დაგვიბარეს განაჩენის გამოსატანა. Изложенные мной обстоятельства виновности каждого подсудимого в отдельности прошу приговорить. Чехладзе Теймурана Владимировича по статье 19, часть 1 статьи 84 УК Грузинской ССР к максимальной санкции этой статьи, к высшей мере наказания расстрелу. И велели Каху Важаевича, и велели Пату Важаевича, Кобахидзе Германа Михайловича, к высшей мере наказания расстрелу. Петриашвили Тинатин Владимировну на основании статьи 40 УК Грузинской ССР окончательно определить ей 15 лет лишения свободы в ВТК общего режима. განაჩენი არც გამიქია უბრალოდ ყველაზე რა თქმა უნდა მეტად გეგაზე განვიცადე რომ გავიგე რომ გამოუტანეს ესეთი განაჩენი ალბათ არ ვიცი რის იმედი მქონდა მაგრამ თავს ვიტყუებდი რომ შეიძლება არაფერი ეგეთი არ მომხდარიყო და მაინც ეთქობა მოულოდნელი იყო ასეთი განაჩენი. ჩემ თავს დამნაშავედ ვცნობ და არავისთვის არ არის სასიამოვნო იყო დამნაშავე და ბოროტ მოქმედი არც ამაყო ამაში არაფერი და რა თქმა უნდა ნანობ ყველაფერს ძალიან მიჟირს ლაპარაკი და მე ვერც ბრავიც ვერც ბოდიშს ვიტყვი ვერ ვიტყვი არა მაქვს მე ამის უფლება რომ სულად გამოჩდება ეს შეურაცხყოფის მიყენება იქნება რომ მე ვთხოვ მაპატია აბა როგორ ვთხოვ მაპატია არავინ ელოდა, რომ პროკურორი მაშინდელი საბჭოთა კანონმდებლობით არსებულ უმაღლეს სასჯელს, სიკვდილით დასჯას მოითხოვდა. ქართული კულტურის წარმომადგენლებმა მთელს ქვეყანაში შეწყალების თხოვნაზე ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს. ცენტრალურ კომიტეტსა და მთავრობაში ასობით ხელმოწერა იქნა წარდგენილი. პეტიციაში გამტაცებლების დანაშაული და დასჯის აუცილებლობა ეჭვგარე შეიდგა. მხოლოდ მათ შეწყალებას ითხოვდნენ ახალგაზრდა ასაკის გათვალისწინებით. ამ აქციამ წარუმატებლად ჩაიარა. განაჩენის გამოტანიდან 2 თვეში
4 სიკვდილმისჯილი აქ, თბილისის ციხეში დახვრიტეს. მაშინდელი საბჭოთა კანონის თანახმად განაჩენის გამოტანიდან მის სისრულეში მოყვანამდე 9 თვე მაინც უნდა ყოფილიყო გასული. დღემდე გაურკვეველი რჩება, რატომ არ იქნა დაცული ეს აუცილებელი ვადა. რატომ დახვრიტეს გამტაცებლები ასე სასწრაფოდ. ვის დასჭირდა სიკვდილმისჯილთა ოჯახების გაურკვევლობაში ყოფნა 5 წლის განმავლობაში. ისინი დახვრეტის შესახებ არ იყვნენ ინფორმირებული და დღემდე არ იციან თუ სად დაკრძალეს ცხედრები. ყველაზე დიდი უბედურება არის, როცა არ იცი რა ხდება შენ თავს და ხარ გაურკვევლობაში. ესე იგი, გავიდა 84 წლიდან 99 წლამდე, ჩვენ არ ვიცოდით რა მოხდა საერთოდ. ერთი ვერსიით შეიწყნარეს, მეორე ვერსიით მოდიოდა და ვიღაც ადამიანები გვეუბნებოდნენ, რომ აქ არის, იქ არის, თქვენ ოღონდ ჩუმად იყავით, თქვენ ხმა არ მოიყოთ. ძლივს შეიწყალეს ესენი. დადიოდა მე ათასნაირი ამბები ციხეში ან სამეცის სულ რაღაც ამ საქმეში უფრო გათვითცნობიერებული ხალხი, ვინც არიან პატიმრები და რაღაც ისტორიებს ყვებიან, არსებობს ეგეთი კოლონია, სადაც მთელი ცხოვრება უნდა იყვნენ და რაღაც მუშაობენ, რაღაც მძიმე სამუშაოებზე და არსებობს ეგეთი ადგილი და ალბათ იქ არიან და რაც მე სულ მეგონა, რომ ალბათ მართლაც იქ არიან და იცი რა, ეხლა მე უნდა მეხომ ჩემი მეგობრები, რომ ალბათ იმ 5 წელმა შენ ძალიან კი არ ეხლა შვება რა სიტყვა. აი რაღაც იმედი რომ იყო, აი ამის გამო შეიძლება, იცი, უცებ რაღაცა, ნუ ხوار შეიძლება თავი მოიკლა, ხوار შეიძლება რომ დაჩაჩანაკდე ეს 5 წელი მაინც იმდენი დროა გესმის რაღაცის მოლოდინში რო ხარ. ძალაუნებურად შენ ფიზიკურ იმას უწევ რაღაც ანგარიშს და იმას რომ მაგრად იყო რომ, ნუ რაღაც ბოლოს დამიძახებენ და მეტყვენ რომ აი ამ კოლონიაშია შენი შვილი და უნდა წახვიდე. მაგრამ ეს ყველაფერი ესე ჩამთავრდა. ხუთი წლის შემდეგ საქართველოში ნანატრი თავისუფლება დგება. 1989 წლის 9 აპრილს საბჭოთა არმიამ დაარბია მშვიდობიანი დემონსტრაცია, რასაც დემონსტრანტებს შორის მსხვერპლი მოჰყვა. ეს თარიღი საქართველოს დამოუკიდებლობის ფაქტობრივი დასაწყისია. სულ მალე საბჭოთა კავშირი დაიშალა და საქართველომ თავისი პირველი პრეზიდენტი, ეროვნული მოძრაობის მეთაური ზვიად გამსახურდია აირჩია. რაღაც ჩვენთანაც ესეთ ცვლილებები მოხდა ეს 9 აპრილის ამბავი, რაღაც გადატრიალებები, რაღაცა და მოკლედ ვიღაცამ ბოლო-ბოლო მოახერხა რაღაცნაირად, რომ ეს საკითხი მოკლედ ჩემს სასარგებლოდ, ჩემი განთავისუფლებით დამთავრებულიყო. გამსახურდიას მთავრობამ თვითმფრინავის გადაცემის გამოკვლევის მიზნით დააარსა კომისია. სასამართლო პროცესის ოქმებს დიდი პოლიტიკური მნიშვნელობა მიენიჭა. ოქმები მაშინდელი პრეზიდენტის ოთახებში ინახებოდა. ესენი იმას კი არ ადგენდნენ, რომ აი ვინ ესროლა, ვინ არის როლა, ესენი ეძებდნენ მე როგორც მე მივხვდი ერთადერთ წერილს, სადაც იქნებოდა შევარდნაძის ხელის მოწერა, რომ დახვრიტეთ. ნუ რა ხელა ლოგიკურია, ხო ესე წერილი როგორ შეიძლება რომ ბუნებაში არსებობდეს. ბრძანებაც რო არსებულიყო, ეგეთი წერილი ბუნებრივია რომ არ იქნებოდა, ხო ლოგიკიდან გამომდინარე. ველოდები იმ მომენტს, რომ აი როცა არ იქნება ეს სუბიექტური რეალობა, ანუ ასე ვთქვათ, აი ეს ფონი პოლიტიკური რომ მოშორდება ამ საქმეს, ხო? აი მე გავაკეთებ რეაბილიტაციას. დამოუკიდებლობიდან 2 წლის შემდეგ საქართველოს სამოქალაქო ომის გარცასხლში გაეხვა. ახლად არჩეულ პრეზიდენტს ოპოზიცია დაუპირისპირდა. პრეზიდენტი გამსახურდია იძულებული შეიქნა ქვეყნიდან გაქცეულიყო. ძალაუფლება დროებით მას სამხედრო საბჭომ მოიპოვა. რამდენიმე თვეში საბჭოთა კავშირის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ედუარდ შევარდნაძე საქართველოში დაბრუნდა და სამხედრო საბჭოს ხელმძღვანელობა გადაიბარა. მომდევნო არჩევნებზე იგი პრეზიდენტად იქნა ლეგიტიმირებული და 2003 წლის ნოემბრამდე მართავდა ქვეყანას.
საქართველოში თვითმფრინავის გატაცების ამბავი 20 წლის შემდეგაც არ კარგავს აქტუალურობას. 1983 წლის ტრაგიკულ ისტორიაზე ისევ მსჯელობენ. ვინ იყვნენ გამტაცებლები? ტერორისტები, თავისუფლებისათვის მებრძოლები თუ თავგადასავლის მიამიტი მსხვერპლი? არსებობს მრავალი ვერსია და ლეგენდა ამ ამბის გარშემო. მაშინდელი ბანდიტები დღეს გმირები ხდებიან. თბილისში ერთ-ერთ პატარა ქუჩას სოსო წერეთლის სახელი დაარქვეს. ეს სატელევიზიო რეკლამა სპექტაკლის ჯინსების თაობა პრემიერას ხვამცნობს. პრემიერა თბილისის ერთ-ერთ პატარა თეატრში გაიმართა. წარმოდგენები დღესაც ანშლაგებით მიმდინარეობს. მაყურებელი მეტწილად ახალგაზრდაა. გმირული ეპოსი თინას, გეგას და მათი მეგობრების ამბავს მოგვითხრობს. სცენაზე ციხიდან გაქცევის ოცნებაზეა საუბარი. თვითმფრინავის გატაცების ამბავი ისევ პრესის ყურადღების ცენტრში ექცევა. თუმცა ეს პათეტიური ეპოსი ბევრ კითხვას ბადებს, თუ გავიხსენებთ, რომ გმირების ოცნებამ მსხვერპლი განაპირობა. მე რა ვიცი, რა გმირებად გამოიყვანეს, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ტერორისტები არიან. ჩვეულებრივი, სადაც არ უნდა იყვნენ და სადაც არ უნდა იყო, იქ ვიტყვი, რომ ტერორისტები იყო. ამას სხვა რა უნდა? ტერორისტები ხო ქვია მაგას? ხომა, ტერორისტები იყო ეგენი, ხო? ძალიან ნამდვილად რომ მაგარის ტერორისტები. რატომ უნდა დაუდგან ანის ძეგლია თუ ანის მისი სახელობის ქუჩა თუ ანის სპექტაკლი, რატომ უნდა დაუდგან მაგას? მითხრა რომ რაით არიან მაგინი გმირები. რომ კომუნისტებულ წყობას ისე იგი აგინებდნენ და აუდგენ წინ თუ რა მე ვერ მივხვდი. რაით არიან გმირები ერთი მაი მითხრან რა. ორი წლის წინ საშინელი რაღაცა რო კიდე დაგვემართა. ახლა ამას მე გრძლად არ მოყვები, ვიტყვი მხოლოდ რომ გამოჩნდა კაცი, რომელმაც გითხრა რომ იცის ეს თვითმფრინავის ბიჭები სად არიან დასაფლავებული და წაგვიყვანდა და გვანახებდა იმ ადგილს, ნუ უკვე დემოკრატია საქართველოში და ჩვენ შეგვიძლია რომ წამოვასვენოთ ჩვენი მიცვალებულები. წავედით, ახლა ბევრი ვარ გავაგრძელო, ჩემი მეუღლის ბიჭები, თემურის ნათესავები, ისინი და სულ თავის ხელით რაღაცისა და აღმოჩნდა სოსო წერეთელი. სოსო წერეთელი არ დაუხრიტავთ. იგი თვითმფრინავში დაჭრეს და მეორე დღეს საავადმყოფოში გარდაიცვალა. ეს დღემდე ნაპოვნი ერთადერთი საფლავია. 2000 წელს ეკა ჩიხლაძემ გამოსცა წიგნი სათაურით დასახრეტი საქმე. ავტორი მომხდარის გაანალიზებას ცდილობს და გამოძიებისაგან განსხვავებულ ვერსიას გვთავაზობს. მე ვთვლი რომ მე პიროვნულად ძალიან დიდი ზიანი მომაყენეს, იცი, მე მომაყენეს ტრამპ, მე ძალიან მაწყენინეს. მე ამის გადაყლაფოს არ ვაპირებ. როგორ გამომივა ეს მეორე მომენტია, მაგრამ სიმართლე ეგ არის რა, რომ სიმართლე რო ვთქვა და გულწრფელად რო ვთქვა. აი ეს მამოძრავებს მე და ყველას ხო თავისი ჯვარი აქვს, ალბათ ჩემი ჯვარი ეგ არის გარკვეულ. აი ამას რომ დავამთავრებ ხო ფსიქოლოგიურად, აი მე გავაგრძელებ ცხოვრებას ალბათ წყნარად. მშვიდად ისე როგორც ყველა ნორმალური ადამიანი ცხოვრობს ამ ქვეყანას. გავზდი ჩემს შვილებს და დაველოდები ჩემ აღსასრულს. შეიძლება ძალიან ცივი, იმიტომ რომ შვილი როგორც არ უნდა იყოს, ის შენია. იმას ვერ მოიწოდა, ხო? ნუ რაღაც ქმარს გაშორდები, ოჯახს დაანგრევ, შეიძლება დედასაც რაღაც, მაგრამ შვილი არის რაღაც საოცარი და ამიტომ რა ვიცი, მე ამაყება კი ჩემს შვილი. მე ყოველთვის რა ვიცი, იგივე აზრზე ვიქნები, რომ ყველანაირ თავისუფლება არანაირად არ ღირს არაფრად, როდესაც ეს მსხვერპლის ფასი ხდება. ამან არაფერი პრინციპში გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, არ ითამაშა როლი, არავინ ამის გამო არ განთავისუფლდა.
ისევ აეროპორტში ვდგავარ, თვითმფრინავის გადაცების ადგილზე. ტელეწამყვანი ლურჯ ფონზე ბავშვობის მოგონებიდან კონკრეტულ ამბად გადაიქცა. ჯიბეში თვითმფრინავის ბილეთი მიდევს დასავლეთის მიმართულებით. და გეგას, თინას და მათი მეგობრებისაგან განსხვავებით, ჩემს ქართულ პასპორტში უცხოეთის ვიზაა. ქვეყნის დატოვების უფლებას უბრალო ბეჭედი მაძლევს.